ქალბატონი გამართვა არ იყო სასაპატიო. აქედან გამომდინარე, ჩვენი ეს აქცია პერფორმანსი კანონის ფარგლებში ვერ იქცევა. აქედან გამომდინარე მოგიწოდებთ რომ ეს ჩაშალოთ კონსტრუქცია, ვინაიდან თქვენ მანქანა საცემულობაში მოსვლა ხედა გადაადგილება იზღუდება. აქედან გამომდინარე მოგიწოდებთ რომელ მანქანას შეეზღუდა? ეს აი წენა მანქანა გამოვიდა და უკან გავაჭრიალეთ ჩვენ უზრუნველყავთ ეგ. კი ბატონო, აქედან გამომდინარე გითხარით, აგიხსენით, რომ საპატრულოზე ნებართვა რო ჭირდება, ახალი ხო არ არის ეს დეპარტამენტში რო შემოგვაქვთ რანაცხად შემოიტანეთ? შემოვიტანეთ, დიახ. პასუხი რა მიიღეთ? პასუხი უარი მივიღეთ. გავიგეთ და შესაბამისად არ გაქვთ მაგას გეუბნებით. რაზე დაყრდნობით მივიღეთ უარი? გავიგე, ეგ მოიკითხეთ მერე, რატო არ მოიკითხეთ და ხო და პასუხი რა მიიღეთ? უსაფუძვლოდ მივიღეთ. უსაფუძვლოდ მივიღეთ. უსაფუძვლოდ მივიღეთ უარი. არა გაქვთ. აუ, თქვენ თვლით რომ უსაფუძვლოდ არ გჭირდება. კი, ჩვენ თვლით რომ უსაფუძვლოდ მივიღეთ. საიდან მოიგეთ? არ გჭირდება. აქ გავართ. საიდან მოიგეთ? კონსტიტუცია გვეუბნება რომ ნებისმიერ დროს შეგვიძლია ჩავატაროთ ნებართვის გარეშე, ნებართვა კი არ როდესაც იზღუდება ნახე, ერთს ვესაუბრები და მოდი ბოდიშით რა. პოლიციისაგან ჩვენ ორგანიზატორს ვესაუბრები თქვენთან თორე ანუ ნახეთ, ნებართვის საკითხი ნამდვილად არ დგას. ესე იგი ჩვენ აქ გვექნება რამდენიმე გამოსვლა და თქვენი სახელი მითხარით? გიორგი ჭანტურია. კი ბატონო. და აქ შემდეგ გვინდა რა მნიშვნელობა რაღაც ფილმის, მოკლე ფილმის, 10 წუთიანი ფილმის ჩვენება, რომლითაც პრინციპში აქ როგორც ხედავთ, არავის ეხა რაიმე ტიპის ესეთი დაბრკოლება და რაიმე პრობლემა არ ექმნება. მარში, არ ვიცი თქვენ თუ ხართ საქმის კურსში, მარში გვქონდა დაგეგმილი აქედან რუსთავი-ორამდე. ამ მარშს იქიდან გამომდინარე, რომ თქვენგან უარი გვეთქვა, არ ჩავატარებთ, მაგრამ როგორც გითხარით, ვთქვათ, ამის განხორციელებას გეგმავთ. ამაში რა პრობლემა არის? ხო, მივხვდით უარი, უარი არაკანონიერი რა შეგიძლიათ აგიხსნათ? უარი ხო მოგივიდათ ერთი წამი. უარი ხო მოგივიდათ? რაზეც უარი მოვიდა. რაზე მოვიდა აბა უარი? მარშზე იყო უარი. გავიგე, შეკრება მანიფესტაცია როდესაც ხორციელდება, წერილობით ხო მიმართეთ თქვენ? დასტური მოგივიდათ ამასთან დაკავშირებით. რუსთავი ორთან. გავიგე. ამასთან დაკავშირებით აქ რო თქვენი ეს რა მითხარით რა უნდა მოვაწყოთ? ჩვენება. ხო, გავიგე. პრეზენტაცია. ამასთან დაკავშირებით რა მიიღეთ პასუხი? ამასთან დაკავშირებით მთლიანად მივიღეთ პასუხი. უარი ხო მიიღეთ? გასაგებია, კი ბატონო, უარი ხო მიიღეთ? პრეზენტაციას ნებართვა. გავიგე, უკანონო თუ არის, ნახე. უარი არის უკანონო, ჩვენ არ გვჭირდება ნებართვა არავისი რომ აქცია გავმართოთ. ბრძანდები? მე ვარ იურისტი. გასაგებია, და სამართლებრივად მინდა განვმარტო რომ არანაირი ნებართვა ჩვენ სახელმწიფოსგან არ გვჭირდება რომ გავმართოთ აქცია. წერილი ცნობისათვის ვაცნობეთ რომ ვაპირებთ რაღაც ღონისძიებას. არა, თანხმობა სხვა რამე. წერილი იმიტომ გავუშვით რომ ჩვენი ვალდებულებაა ვაცნობოთ რომ ვაპირებთ აქციის გამართვას. მიიღოთ. პასუხი მივიღეთ. ხო, პასუხი მივიღეთ არასწორი და უკანონო პასუხი მივიღეთ. გავიგე, არასწორი. არასწორი და უკანონო პასუხი მივიღეთ. თქვენ თუ თვლით რომ არასწორი იყო, შემდგომი მაშინ გაასაჩივრეთ. ხო, არა, იმას რო გავასაჩივრებთ, ეგ დღევანდელი დღევანდელზე ვსაუბრობ, ჩვენ კონსტიტუცია არ გვიკრძალავს და შესაბამისად, არა, თქვენ არასწორად განმარტ, მე წავიდე და ერთი თვე უნდა ვასაჩივრო ეს და ერთი თვის მერე ვატარო ეს რა. არ შეიძლება ასეთი მიდგომა. ჩვენ კონსტიტუციის ფარგლებში ვმოქმედებთ. ხო, ანუ რაც დრო გონივრულად და რაც არსებობს ის რომ დაიწყოთ. დაშლა რავი, რამდენ ხანში ორ წუთში ხო წუთი როგორ ავაწყებთ? აბა რამდენ ხანში 15 წუთი მაინც დაგვჭირდა. 15 წუთში აქ ვიყავით 15 წუთი არ აწყობდით. ამას სჭირდება დაახლოებით 2-3 წუთი ამის დაშლა. აი ერთი წუთი, ეხა რო დაშლა დავიწყო და 2-3 წუთში რო არ დაიშალოს, ანუ მითხარით. განგვიმარტეთ ეხა ხო და.